ჟასმინის ჩაითი მშვიდებ ნერვებს, გრაციოზულად თვლემენ ჭადრები, გირჩიეს შენს თავს მიხედო შენვე, მარტო სულობის შიში გადნება სახეზე მხრებზე, მამის გარეშე, ყოფნას არ ყოფნის გემოანელებს ფანჯრიდან უმზერ ქუჩის გალეში, აპრილის წვიმით დასრულ პანელებს, ოთახში დედის სუნთქვა მიმოდის, ძიმედ და მსუბუქ წილში ერევა, გინდა მის გულში იცნო იმედი, მისამაყ ხმაში ბედნიერება, თლემენ ჭადრები და ლამპიონებს, ცხელთან სულოკავს წვიმის სისველე, დინარის მიღმა კვდება სიონი დილით რომ კვდრეთით აღსდგეს ისევე, კიდე მოპასანს ფურცლო გაციებს, ხოლოდ შენ შერჩი ღამეს გუშაგად, ებრძვით ცრემლების დისლოკაციებს, 21 ჟამის მუშაკი, ჟასმინის ჩაი ვერაფერ შველის, მინდობილი ხარ უფალს სრულიად, წვიმს მაგრამ წვიმა არ არის სველი, სველი წვიმის და მიწის სუნია.